რეკლამის შემდეგ ჩვენ უცხოეთის ახალი ამბებით ვბრუნდებით. ეგვიპტის ახალი პრეზიდენტის პირველი მიმართვა მოჰამედ მორსიმ გამოსვლა ჰოსნი მუბარაქის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში დაღუპულთა და დაშავებულთა ოჯახის წევრებისადმი მადლობით დაიწყო. ქვეყნის ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა ეგვიპტელებს ეროვნული ერთიანობისკენ მოუწოდა საერთაშორისო საზოგადოებას კი ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას დაჰპირდა. ქვეყნის მართვის მთავარ პრინციპებად ეგვიპტის ახალმა პრეზიდენტმა კანონის უზენაესობა, სასამართლოს დამოუკიდებლობა და ეკონომიკური განვითარება დაასახელა. მორსის მიმართვა ნაციონალური ტელეარხები პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა. ჩვენ პატივცემთ საერთაშორისო კანონსა და ყველა იმ შეთანხმებას, რომელიც ეგვიპტეს დანარჩენ მსოფლიოსთან აქვს დადებული. ჩვენ ვიმუშავებთ ეგვიპტელების პრინციპებისა და სამოქალაქო იდენტობის გასამტკიცებლად, ასევე ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების დასაცავად. ქალებისა და ბავშვების უფლებების დაცვა და დისკრიმინაციის წინააღმდეგ ბრძოლა ასევე ჩვენი პრიორიტეტია. ამ დრომდე ეძებენ ხმელთაშუაზღვაში ჩამოგდებული თურქული გამანადგურებლის პილოტებს. ერთობლივ სამძებრო სამუშაოებში თურქული და სირიული მხარეები მონაწილეობენ. F-4 ტიპის სამხედრო თვითმფრინავი სირიელმა სამხედროებმა 3 დღის წინ ჩამოაგდეს. კატასტროფამდე ორივე მფრინავმა კატაპულტირება მოასწრო. მექსიკაში მომხდარ ავტოკატასტროფას 32 ადამიანი ემსხვერპლა. 7-ის მდგომარეობა ახლაც კრიტიკულია. შემთხვევა ქვეყნის სამხრეთით მოხდა. ძლიერი წვიმის დროს დიდი სიჩქარით მიმავალი ავტობუსი მაგისტრალიდან ხევში გადავარდა. სატრანსპორტო საშუალებით ლეიბორისტული პარტიის წევრები და მხარდამჭერები მგზავრობდნენ, რომლებიც საპრეზიდენტო კამპანიის ფარგლებში სხვადასხვა რეგიონში აქციებს ატარებდნენ. 4 ადამიანი დაიღუპა და 100 მეტი დაშავდა ჩინეთის სამხრეთ-დასავლეთით მომხდარი მიწისძვრის შედეგად. 6 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისქვეშა ბიძგების ეპიცენტრი იუანისა და სიჩუანის პროვინციებში დააფიქსირეს. სტიქიის შედეგად ათეულობით საცხოვრებელი სახლია დანგრეული. სიჩუანის პროვინციაში დამანგრეველი მიწისძვრა ბოლოს 2008 წელს მოხდა. მაშინ 90,000-მდე ადამიანი დაიღუპა. ახალი ინფორმაცია იმ ადამიანებზე, რომლებიც კანადაში ქალაქ ელიოტ ლეიჩის სავაჭრო ცენტრში მომხდარი ინციდენტის დროს დაშავდნენ. კანადის ხელისუფლება დაღუპულთა და დაშავებულთა შესახებ ცნობებს ავრცელებს. ქალაქის მერი ამბობს, რომ სახურავის ჩამონგრევას 1 ადამიანი ემსხვერპლა, 1 კი სავარაუდოდ ამ დრომდე ნანგრევებში ირჩება. სულ ინციდენტის შედეგად 22 ადამიანია დაშავებული. ორსართულიანი შენობის სახურავი, რომელზეც ავტომობილების ღია სადგომი იყო განლაგებული, გუშინ ადგილობრივი დროით შუადღის 2 საათზე ჩამოინგრა. სავარაუდოდ კონსტრუქციამ სიმძიმეს ვერ გაუძლო.